კრადი ენერგეტიკის თებლონიში სხვადასხვა აქტივობით აღინიშნა. ქალაქის ნომერ 1 საბავშვო ბაღში შენობაზე გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლების მიზნით არასამთავრობო ორგანიზაცია Let Do It Georgia-ს მიერ მოხატული კედელი ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა მოადგილესთან, ლონგინოს გასანოლთან და ეკონომიკის სამსახურის უფროსთა გიზო კორტავასთან ერთად გახსნა. ბოლნისის მუნიციპალიტეტი არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის მერების შეთანხმება აღმოსავლეთის ერთ-ერთი ხელმომწერი, სწორედ ამიტომ ჩვენ ყოველთვის უერთდებით ევროკავშირის მიერ განხორციელებულ პროექტს, რასაც ჰქვია გრადი ენერგეტიკის კვირეული და წელსაც ეს ღონისძიება აღნიშნეთ სხვადასხვა შემეცნებითი აქტივობებით, სადაც აქტიურად იყვნენ ჩართულები ახალგაზრდები, მოზარდები და ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან იმ ბავშვებმა და მოზარდებმა იმ პატარაობიდან უნდა იცოდნენ, თუ რას ნიშნავს ბუნების დაცვა, გრადი ენერგეტიკა ზოგადად და რომ გაუფრთხილდეთ იმ გარემოს, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ენერგოეფექტურობის ცენტრი საქართველოში დახმარებით, რომელიც ხარდაჭერია მერების შეთანხმების, მათთან ერთად განვახორციელებთ ბოლნისის აქტიურობა, აგრეთვე პირველი საბავშვო ბაღში გავხსენით Let's Do It, ესეთი ახალგაზრდული არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ აქტიურობით ჩატარებული ნახატი, მშვენიერი ნახატი. ეხლა მოვედით აქ ენერგების დარგის აქციაში მონაწილეობაზე. შეიძლება რომ დავაბინძურო დედამიწა იმისთვის, რომ გაგვიბრაზდება. წყლიანი ბოთლი თუ დავაგდეთ, მაშინ ზრისხივი მოხდება და ხანძარი გაჩდება ტყეში და ცხოველები და ხეებს გაიკიდება, ხანძარი გაჩდება და ცხოველები მოკვდებიან. გაუკხილდეთ დედამიწას. ღონისძიების ფარგლებში ბოლნისის კულტურისა და დასვენების პარკში კულტურის სახლთან არსებულმა თოჯინების თეატრმა სიმბოლურად გარემოს დაცვით თემატიკაზე სპექტაკლი წარმოადგინა. მხატვარმა ანა წამალაშვილმა კი პატარებს სახე მოუხატა. ეკოლოგიისა და მდგრადი ენერგეტიკის თემაზე მოიხატა ასევე ასფალტი. მრავალფეროვანი აქტივობები გამწვანების აქციით დასრულდა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა საჯარო სკოლების, ეკოკლუბის წევრებთან ერთად კედარის ჯიშის ხეები დარგო. ენერგეტიკის დღეების მიზანია მოსახლეობის ინფორმირება და გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება.